საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მზაობა გამოხატა როგორც მიმდინარე, ასევე დაგეგმილი პროექტების რეალიზაციის მიზნით მაქსიმალურად გააქტიურდეს ორ ქვეყანას შორის ურთიერთობა. ენერგეტიკული პოლიტიკის მიმართულებით აზერბაიჯანის პრეზიდენტის გზავნილებს შევაფასებთ და ამ კონტექსტში საქართველოს როლზე ვისაუბრებთ გადაცემაში. ენერგეტიკოსი გია არაბიძე გვიერთდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბატონო გია, მადლობა თქვენი დროისთვის და მადლობა რომ გვერთვებით. მოგესალმებით. Მოგესალმებით. ბატონო გია, მინდა პირველ რიგში გთხოვოთ შეაფასოთ ის გზავნილები, რაც დღეს ჰქონდა ილჰამ ალიევს საქართველოში ვიზიტის დროს. თქვენც მოისმენდით, მან ისაუბრა როგორც ტვირთების, ასევე ბუნებრივი აირის, ელექტროენერგიის საქართველოს დერეფნის გავლით ევროპაში ტრანსპორტირებაზე. ამ კონტექსტში ისაუბრა საქართველოს მეტ, ასე ვთქვათ, პოტენციალზე. რომ შევაფასოთ პირველ რიგში, რა ტიპის გზავნილი იყო ეს საქართველოსთვის და ასე ვთქვათ, რა შესაძლებლობები იკვეთება ამ თვალსაზრისით, რომ გვითხრათ. დიდი სიამოვნებით. Თუ ყარაბახის პრობლემას არ ჩავთვლით, ძირითადი გზავნილი 4 მიმართულებით გააკეთა ბატონმა ალიევმა. Ეს იყო გაზის მიმართულება, ნავთობის, ელექტროენერგიისა და თვითბრუნვის მიმართულება. Პრინციპში აქედან 3 სუფთა ენერგეტიკული მიმართულებაა და ბუნებრივია თვითბრუნვაც, ეს საზღვაო იქნება თუ სარკინიგზო იქნება, ისიც დიდწილადაა დამოკიდებული ენერგეტიკის განვითარებაზე. Ძალიან კარგი და მნიშვნელოვანი პოლიტიკური ღონისძიებებით ჩამოვიდა ჩვენთან ალიევი და მან ძალიან კონკრეტული გეგმები დასახა. დავიწყოთ გაზის მომარაგებასთან დაკავშირებით. მან განაცხადა, რომ 27 წლისათვისო დაახლოებით 20 მილიარდი კუბური მეტრი გაზის გატანა უნდა ევროპაში. Minimum ეს ნიშნავს 20 მილიარდის 5% ოფციური გაზისა ჩვენი ქვეყანისათვის. Ეს არის ძალიან კარგი და შესანიშნავი ციფრი, იმიტომ რომ ამას დაემატება კიდევ თვითონ თურქეთისათვის საჭიროა გაზის რაოდენობა და ფაქტიურად ჩვენ შესაძლებლობა გვექნება თუ ესე განვითარდება ეს პროცესი, რომ 27 წლისათვის მინიმუმამდე შევამციროთ ჩვენი ელექტრული ენერგიის იმპორტის რაოდენობა, იმიტომ რომ გვექნება საკმაოდ კარგ ფასად, დაბალ ფასად გაზი, რომლის საშუალებითაც ჩვენ შევძლებთ ჩვენს ახალ კომბინირებული ციკლით მომუშავეთ ელექტროსადგურებში ელექტრული ენერგიის გამომუშავებას. Ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან კარგი, რომ ამ მიმართულებით ძალიან გააქტიურებულია მუშაობა. ბაქო-თბილისი ჯეიხანს ახლაც გააჩინია რესურსი და რეზერვი, რომ გაზარდოს მან გამტანურანიანობა და ყაზახეთის ნავთობით შემოვიდეს და გაატაროს. ეს კიდევ ძალიან კარგი შემოსავალია ქვეყნისათვის ტრანზიტიდან გამომდინარე. Tu, ბუნებრივია გაკეთდება ის, რაც ბატონმა ალიევმა თქვა და აუცილებლად გაკეთდება, რომ სუფსის ტერმინალი თავის მისად ერთად მოვა მწყობში. Ეს მეორე ხაზი გაიხსნება ნავთობპროდუქტების ევროპისკენ მიმავალი, ეგეც დამატებითი შემოსავლები იქნება ქვეყნისათვის. რაც შეეხება ელექტრული ენერგიის ტრანზიტს, ესეც ჩვენ ქვეყანაზე უნდა გავიდეს, ტრანზიტისათვის ძალიან შემოსავლები ექნება ქვეყანას. ამ წუთში აზერბაიჯანიდან დაახლოებით 450 მეგავატი გადის თურქეთში და თუ აზერბაიჯანი მუდამ მზად არის, რომ გაიტანოს ელექტრული ენერგია თურქეთში. ბატონო გია, ამ კონტექსტში რამდენად მნიშვნელოვანია, მათ შორის წყალქვეშა კაბელი დროულად აშენდეს, ბატონო გია, რადგან აზერბაიჯანის გეგმებში შედის ელექტროენერგიის ექსპორტის კარგი ინფრასტრუქტურა აზერბაიჯანიდან ელექტრული ენერგიის შემოტანის და შემდგომ თურქეთში გატანის. ბუნებრივი არის გეგმაში ევროპაში ელექტროენერგიის გატანისა, აქ საკითხი ეხება შავი ზღვის ფსკერზე კაბელის ჩადებას, ნუ ცოტა მომავლის გეგმებია, მაგრამ ეხლავე უნდა ვიფიქროთ მომავლისათვის. Თუ ეს მიმართულებას განვითარდება, მაშინ ბუნებრივი არა მარტო აზერბაიჯანის, არამედ საქართველოსაც შესაძლებელია ჭარბი ელექტრული ენერგია, განსაკუთრებით გაზაფხულის პერიოდის განმავლობაში გატანილი იქნეს ევროპაში. ბატონო გია, თქვენ საუბრობთ, ბატონო გია, გესმით თუ არა ჩვენი ხმა? ბატონი ალიევის რქვია. ბატონო გია, თქვენ საუბრობთ, რომ რა ბენეფიტებს? კი ბატონო, გელოდებით. ეს არის ძალიან დიდი ბენეფიტები, ბატონო, ჩემო კიდე გითხარით, რომ ეს არის დაახლოებით მილიარდ ნახევრამდე, მე ვამბობ 27-30 წლებისათვის, მილიარდ ნახევარი კუბური მეტრი გაზი. ეს არის საკმაოდ დიდი შემოსავალი ნავთობპროდუქტების გატარებით, ეს არის საკმაოდ დიდი შემოსავალი ელექტრული ენერგიის გატარების და ასე შემდგომ. ანუ ჩვენი ბიუჯეტი, საბიუჯეტო შემოსავლები გაიზრდება აი ამ ღონისძიების გაკეთებით.
Ii batane, batane, că gesmit tu arăci ani xma. Gesmit zehla, gesmit galasul. Da, tu ești sau brobt ră, aștept cu atârgebeli și izleba mod, anos ai Azerbaijani să iam samomavlo proiecte, băsă cartulos. Am contactat și mai interesat, să mai unda șețvalos tu arăp irobebi, cuen ma cu anam Azerbaijan tan mimarta bitrom, gatile bitxel și sahbi, os aștept cu atârgebeli cuen cu anestris. Rapirobebi galt cu bolovași. Ai maturi sai, prăjește dar a bitxel misat, dom pasat mi gos bune brevi airim. Ai gat arabi sa se tocat taripici gos da corectire boli tu absolutorat misag bi ai schelșeculeba. Schelșeculeba aris confidențial uri arici tu cuen plopt tu ara informațias concretot ratipici tachme ba or cu anas choris. Ce guiți liat ora gava jobeso tam tipi stanam stromleba masculis mob. Bune brevi arse bob salva tu cuen sau brop tima sa da ca și rebit rom. Oriata sunt cels vada gadis, Hirshekulebas, Romni Sașolevita, Cuenceli Urat, Tahlovit, Hutas Bilion, Umurmet, Gazuke Bulov, Talian, Nabal Pasepș. Tu am Hirshekulebas de Saubrut, am Hirshekulebas de Bunevrivia, Saci Rua Mușaoba, Romohefte, Gagzel de Ses Hirshekuleba, la ce e heba opții uri gazis, anu, Hut procenti, an gazis, Datoeba, Sakatoloși, am Hirshekulebas, vada, au Samuzdar Vatsalam, de Oriata Samuzdar Vatsalam, de Sorum, am Hirshekulebas, Arapiri, Aremukrebada, Clasic Urat, Imușaweps, Bunebrivia, Tkuen, Gata Reba Sandaka, Șerebit, Pitbuna Sandaka, Șerebit, Esuke, Detaluri, Samușaua, Șesabam, Siutkebevis, Mier, Rom, Taușat, Kilovat Satis, Gata Reba, Raunda Girdes, Taușat, Tonatustis, Gata Reba, Raunda Girdes, da, se șendo. Tavari, Isaris, Muki Aris, Moniștoli, Mimartule Bebi, Rami Martule Betunda, Gazlierdes, Mușaua, Bunebrivia, Ce ați mogit să-mi seriozul Mușaua, Imitorom, Vertruna, da, Vesela, că Napsat Gori, Vermușaua, Camarturi, electronii, infrastructuri. Da, am nețel să unde chitot, poate nu e bine. Ce în mrac cirte, ba infrastructurul a drum zad da, uite, pactia, ce în stere paze gaizer de ba, motrona, regord, tu irte biznațel și asemenea gazista electroenergii biznațel și ce în ratipi s-a să tocat investiție bicea de ba măguiță, să am și-am trăit și romul prohel ce s-a rebi, o să ies sargebeli, razăți am și-am trăit și razăți măguiță, Azerbaijan, sper dacă mili proiecte bizgan horțele ba. Chiva tot nu. Pirveliști, pirveliști, rom, unde am uitat, se strigă de albat mova mare, ce în exadat, pe tebi zgadat să danisa. Dar și e heba subsistent, da, sama zău că i s-au vrăbat, am alie, ma dau că tehnicul urat, gata să scoterea, visi, da, romeli investiție, bida, rogul, unde am ochit, mohertes, visi, gaum, jobe seba, Rache Heba, Electro Gadam Cev Hazem, Sam Martulevit, Zaria, seriozul, Mușeoba, Mim Dinarov, Schitharitrom, Azerbaijan, Tan, Esakit Hevi, Cuen, Metnagle, Badare Gulderul, Gakta, Hazebuk, Mohan, Lilia, Cesnik, și Cuen, Shiga Hazebia, ca să zile reveli, Romoctes, Electroenergie, Katana, Rache Heba, Turketis, Mim Martulevit, Sam Martulevit, Metnagle, Bad Cesnik, și Cuen, Hazebi, Unebrivia, Mușeoba, Kineva, Sachiro, Damateva, Sachiro, Usaptovi, situație, Gazda, Sachiro, Manu, samușoau guac cuent, samușoau guac azerbaijanțat, bagram, misari samușoau iceti, romlis gaketeba, araris didi problema, romlis gaketebi, șemdum, pe care asta ce mă sac mult seriozul benefitebi. Im ce am în atrag, da, dați patru, nu alie, mă gana să-l facem. Bate nu gheașe, să v-am zis, cuent raunda guet cu araime, ukmari sobis gansta, homar dagito, at premieris gamosfau, sairto im sairto briefing zero, melit ședga, manm zauba gamuhata, rom, colam proiect, ci proiect, izgam horcelebis, am hrib sa cartul gazri, absurd, iar tobas Azerbaijan, tan tumca, upromet, homar elodit, rom, demonstrații ulat gamuhata, da, premierim zauba sa iam proiect, tan da gavșirebit. Co, principii, premierul Ganas Hadaro, care a numit Zatari, aia am sacme, e bismul sa guare blat, e la detalii și prezirea cu premierii, vezi ce video, am sacme, sunt de acasă, e bismul rot, visi ca în gargule, vite albat, ce e kneba, gargule, ce gufe, romle, vite detalii urat, imi se ebe, im sacme, credere, a sacme, credere, spate, on mali, e bagana, arun, me, picro prom, dreisatuis, concretizația, titeul am imartule baze, picro, arico saciro, concretizația, unul da, concretizația, smușa, si, domare, obași, da, Cuen șebzilep, imis gaketebas, rats baton maliemat, cu aim drum. Es princip și am mimartulebit, cu aia, i se dat video de energetic, es mimartulebit, haze bizga un job se ba, da ușat, mirsa din e bizga un job se ba, sa compresorul sa dure bizga un job da, se șem dom. E la uke, da, concret, da, da, e viet că mi-or, cu aia, salut, som, șeuzilia, pe la isachet, ki se moi, cu anul, se șic, rom, im proiecte, sa proiecte, se spatoni alievi sau probda, problema da, hipati, arșe e cu nas pe aia, și.
Ibatan, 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 Ibatan,